changes someone. ასევე გეტყვით, რომ ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში თვითნასწავლი მხატვრის ანა გოგოლაძის ექსპოზიცია გამოიფინა პროფესიით ბიოქიმიკოსმა ტილოებზე ცნობილი მხატვრების რეპროდუქციები, ნატურმორტები, სხვადასხვა ადამიანის პორტრეტები და პეიზაჟები ნაქარგობის ტექნიკით გადაიტანა. ასევე ექსპოზიციაზე 80-მდე ნამუშევარ შორის გამოიფინა დეკორატიული ნაძვისხის სათამაშოები. ბავშვობიდან მე დავდიოდი ხატვაზე, გობელენებზე დავდიოდი, ჩემი ნამუშევრები გაგზავნილი იყო გერმანიაში, საიდანაც ჩამომივიდა ოქროს მედალი, ვერცხლის მედალი და პრიზი. მე გავანებე თავი და შემდეგ უკვე დიდობაში დავიწყე რეპროდუქციების შექმნა, გადმოტანა ნაქარგებს. ძალიან საინტერესო ნამუშევრებია წარმოდგენილი, განსაკუთრებით მომწონს გუსტავ კლიმტის რეპროდუქციები, მომეწონა ძალიან ნატურმორტები და მოვიხიბლე ვიოლინოს ნატურმორტით, რომელიც როგორც ჩანს ურთულესაც შესასრულებელი ნაკარგია.